ხცэлდება საქართველოს. არის ესეთი დასწრებული მართმადებელი და უცხრებელი, მეტყველ რომ მან საღთო წერილის სიტყვა კი არ წოცხდება მორწმუნეში, არამედ რიტუალების შესრულებაა უცხებელი. მღვდელის დარიგებები, წვის დარიგებები და ბუნებრივია სულ დასწრებული რეჟიმი შეუნა იყოს მართმადებლობაში მორწმუნე. მღვდელთან მუდმივად დიაგორს მიიღოს რა ახსარებები, ზიარებები, რაათის სულელები, რიტუალები და მითოლოგიით და გაჟღენთილი წამოვიდეს სახლში. და ზარფის მომცემი არ არის და არის კიდე მართმადები რომლებიც საერთოდ წელიწადში ერთხელ შეეხეთებიან და ისინი იყვიან ასეთ რამეს ჩვენ ეკლესიური არავართ მაგრამ ერთით წანს და მოძღარიც მყავს და არის ასეთები მძლები რომლებსაც მათაც ყავთ მოწმუნე დაუსრულებლები ორ წელიწადში ერთხელ შეეხეთება სამ წელიწადში ერთხელ შეეხეთება და განსაკუთრებით თუ რამე დააკვდა თავზე მაშინ ზახის ვაიმე გონეს იმის ბრალია მღდელთან რა დარდიო ტიოშიში შეიძლება ისე რომ როგორც სტუდენტი ვაი მე გوني გაიგებს მრიცხავენო და ას Strafod გავარდება და დაიწევს ამის გამოსწორებას და ცდილობს რაღაცნაირად აიძგინოს ლექტორთან ურთიერთობა. კრისტენოვის ესეთი არ არის. კრისტენოვი არის მუდმივი დასწრებულობა, ღმერთისაც ჩვენs ხოვებაში, დაბადებიდან გარდაცვალებამდე და გარდაცლების შემდეგ მასთან მიახლოება არის. და ის ცნობა, რომელიც ველაპარაკება ღმერთზე, არის სწორედ იმ წიგთა ერთობლებაში, რომელსაც ბიბლია ქვია. აი ამის გაიოლება არ გამურიცხული. თუმცა იმათ რომ კარგად გაიგოთ, ღმერთს რა უნდა ჩვენგან? ღმერთიდან უნდა მივიღოთ ინსტრუქციები. ღმერთს რა უნდა ჩვენგან? ამას ვერგვეტყვის ვერც ერთი ადამიანი. ამას უშუალოდ თქვენ გეტყვით ღმერთი, როცა ღმერთს გაიცნობთ ამ ციგნიდან. ამიტომ ჩვენი მოვალეობა არ ამღდლებთ თქვენ წინაშე, პირადად ჩემი, ეროვნული საერთად. არამედ აი ცნობით დაინტერესებათ, დაგაინტერესოთ და რაღაცნაირად აი გაბედੁੱძა მიყვედრეთ ამ ციკტან და მეરે აქიდან ღმერთი გაიცნოთ. ამით შემოიფარგლება ევანგელიスティ. აი პავლე ამით შემო პავლე კი არ იყო ღმერთი. პირველი საუკუნის მოციქულები, აი ვინც იესო ქრისტესთან მოციქული იყო, არ ჯურებით დადიოდა, არ სანთლებით, არ შედიოდნენ სინაგოგში სანთლების ასათებად, ხატები ეს ყველაფერი ოფიციალურ მეკლესიაან, როცა გაფორმდა ოფიციალოდ. მან შეთხ ზე ეს ლეგენდები. დაagroves es es berebit, mghdlebit, sogi asetis u da ga aphartoves es sachemtsipore religia da uamravi tsesebit dakhunzles da ase shemovida svadas sva kveqenebshi, katolikebshi, martmandideblebshi, gamonaklisi protestandebia, magram ue memgonit asachinueba bevre protestantul meebshi da tsgaertianebshi da tsukve ari. da amits gmerts qela ats ta titkmes da zalien aktualuria is rats pirl sauquneshi pavlem ganatskhada mirontskhebuli プロロダム холотом софлюбиишი ერთი იყო ღმერთმა მის მიერ მირონცხებული ეს იყო მხსნელი იესო სიტყვა მხსნელს ნიშნავს იესო ეს იყო 100% ღმერთი და 100% ადამიანი თუ ეჭვი შეეპარება ვინმე რომ ესო ქრისტე არ არის ღმერთი იმას არtorchევან ზიგანისგანაც რომს გადააბზანეთ რელიგიაში ღმუდლებთან და იარეთ თქოლებთან იმიტომ რომ დღევანდელ საქართველოსში სამუდალო ინსტიტუტში არ არის ცნობილი რომ იესო ქრისტე ღმერთი იყოს طريقو دلتان კი არის მორწმნე იესო ქრისტეს გაიცნობს სამამდელო ინსტიტუტ იესო ქრისტეს გვზარღა გააცნობთ თუ გაგაცნობთ აუცილებლად ისეთი შეთავაზება დაგჭირდებათ რომ 2000 წელს უკან იყო ვიღაცა მოძვარ როგორც ხარს არის თქვენი მგთელი გეკერებათ ისეთივე დამოკიდებული რომ როგორც თქვენი მგთელთან გააცთ ღმერთი რო შემოდის განთავში უკვე სვანაირი პიროლები ხდებით ატარავდებით აი სვა თრთოლვა იქნება რაღაცნაირი როგორ აგიწეროთ ის რა განცდაri, როდესაც თქვენ უდიადეს რაღაცასთან გაგთურთიერთობა. აი, არ ვიგიანთ. რო აგიცეროთ ის რომ თქვა 8000 მეტრიდან სიმაღლდან გადმოხედავთ იმას, ან თვით ფრნა მის სიმაღლდან. როგორღაც განცდა ამ თუნტამდ გარხართ, თქვა აი ჯვრის უხელ ეხილზე და აზბექში მიიბდივართ და გადასახედი როა ხეობი და ზუსტად ისე მოაჯირივით ის ადგილი, ძემოთ რო აფტივართ აზბეგის სამხედრო გზარო არის. და იქ რო გახვალთ თვითონს შუცაში დღე ხართ და არის უდიადესისგანაც და რაღაცნაირი შიშიცა გაქვთ ამა ამიტომ რაღაც სიხარულიც და რაღაც სიმშვენიერი ძალიან ძლიერი შემოდის ხო და ხო მითუმეტეს რა ხერცი რომელმაც შექმნა რომ შეხედათ მზე და მთვარე დედამიწა რომელიც ტრიალებს და ადამიანები ცხოვრობენ ძალიან ხელს დედამიწა ბევრ იმეებს არ მოძონთ თელერიგემ აწერლებს და თელერიგო აზროვნებს და იცით რო სამყარო თეატრშია და რა შექსპირმა самყარო არის თეატრიო და მასიმოთავსებული ადამიანების სახიობებად არ იქვა შექსპირი მაგრამ ეს სამყაროს მე გაწwrებული ადამიანის აზრია და მართლაც თეატრს გავს მე ვადგენ სამყარო საკონცენტრაციო ბანაკს სადაც შეყრილია ხალხი და მონებათა აყვთ შექსპირიმა ფლაშედარება გააკეთა და მე სხვა შედა დღევანდელი პლანეტა ეს არის საკონცენტრაციო ბანაკი კონცენტრირებული არის სატანის мир და ყველა ადამიანი არის მონა ეს იქნება პრეზიდენტი თუ ეს იქნება ვიღაცა მუშა. შექსპირმა თეატრი არის ესო და ყველა მსახიობია. რატომ მივედით ამ დასკანამდე და ამრავი ხალხს აქვს კიდე სხვანაირად დახასიათებული სამყარო თქვა შოპენხავერ ძალ შემდეგ ფილოსოფოსებს. სამყარო არც თეატრია და არც საკონცენტრაციო ბანაკი. სამყარო გაхтаა ასეთ ერთისთვი თეატრი მეორესთვი საკონცენტრაციო ბანაკი. იმის გამო რომ დი რეჟისორი დამსახიობი ვაგიატი არის 사тана შექსპირის მეტაფორას თუ დავტოვებთ და თუ ჩემსაც დავტოვებთ საკონცენტრაციო ბანაკი და აქ არის მთავარი ბატონი რომელიც იქა საძროს მონებს და არეულება რომ ესენი დაკაბალებული ატყუებს რომ თავისუფლები ხართ და ცხოვრება ასე მიდის ერთნი თამაშობენ სხვადასხვა როლებს მეორენი იქით ბანაკი სადაც საკონცენტრაციო ბანაკია მონები რომლებიც არა აქვს შეგრძნობილი რომ მონები არიან და ილუზორულ პდნერებას აშენებენ გახტო წერილი გეოვნება რატოვaris სექცეული სამყარო და ხოლოდა ხოლოთ ეს ზიგნი გვაძლეს წარმოქმენას სამყაროს და რატო გახთ ეს ასეთი როგორც არის დახასეთებული მოაზრონების მერ მანამდე ვინც დაახასიათა ეს და ასევე ჩვენც რო ვადარებთ ესეთი მე და არც თუ საფუძვლოთ განაცხას შემოვიდა ესეთი სამყარო და გვინდა აქეთგან განთავისუფლება. მოგვყინდა მაგალთად მსახიობობა. ზოგი სიგარეტის როს თამაშიო, ზოგი რაღაცა კარგი ადამიანისაც და ასე შემდეგ. მაგრამ უпроს სინამდვილეშთან რომ მივიდეთ ბიბლიასთან, ესიმიტომ არის აკონცენტრაციო ბანაკი, რომ აქ შემოყრილი ვართ დანაშაულში ჩამდენი ადამიანები ცოდვისა გამო. და ხელში ჩაურთ უდიდეს ბატონს, რომელიც პირველი აუჯა და ღმერთს და ახსებთავაზობთ იგი ვითომ ეგრეთ წოდებულ თავისუფლებას და ამ აპანს ვეწებით ჩვენ და აქრო ინფორმაცია შემოდის ამ სფეროში უკვე ამ ბანახში ღმერთის შეცხახებს ზღაპარი გქონია ჩვენ და თუ მსახეობები ვართ თამაშობთ მოწმენეობას თუ მონები ვართ არ ვაპირებთ განთავისუფლებას იმიტომ რომ მონა არასოდეს არ შეიძლება იგრძნობს თავს მონა არის თუმცა ეს 21 საუკუნეში და გაკურებული არის რისგან უნდა განთავისუფლდეს რისგან უნდა მიხსნა უკვის მას ეს აიავითარებოში ვართ დღეს და რომ ახსენე დასწრებული დაუწრებელი გომარიობა გამერთან არ სულაც არ უნდა ვიყოთ დაუწრებელ რეჟიმში 24 საათი ჩვენ გულში გონებაში გძენავს ფრიზლოთ მუშობთ რას ვაკეთებთ სულ მომდამუნდა დავისროთი ამ ინფორმაციას მხოლოდ ამ ციგნ დამგებულთ ამიტომ ეს ციგნე არ არის დიდი თोषित მიღებული ქართული ციხეში და შეცვლილი არის ეს აემ ინსტრუქციებით რომელიც შეთითებელი არის ეკლესიის ისტორიიდან იმ ეკლესიის მამების მიერ რომლებიც ასეთ ის ეს გაერთიანება და სახელმწიფო რელიგია მოირიგეს და აქციეს ბიზნესად და ეკონომიკური საფუძვლები დაუდეს და ასე დააკაბალეს ხალხი და მოთყვევებული ხალხი დაიმონეს ასე რომ ჩვენ შვასაუკუნეში რელიგიური მონათობლური სახელმწიფო თიქცეს სახლობა მათმენდებლობაც უკვე აი ამ საკონცენტრაციო ბანაკი როგორ ახსენენ სოფლიოსი რელიგიური თAspects არის რელიგიური მონობა მათ მღდლები ბატონები მოწმუნები მონები რომლებიც შიშის გამო აი მონასხო ეშინიათ ბატონები ასე ეშინიათ მათ აშინებენ ხატები აშინებენ ჯოჯოხეთს შეთხზული მითოლოგიი და აშინებენ ასე იმონებენ ქართულ სივრცეში მღდლები საპატრიარქო და ეს სიცულელეებით გამოტენილი თავში როგთ ამერებს და არდიციან რaknan ამიტომ ეს ციგნო ელაფერზე სინათლე შე მომტანი არის და თითეული ჩვენთაგანის სრული განთავისუფლება ამ ციგნის მეშვეობით მოხდება პირველი საუკუნეში ამასაკეთებდნენ იესო ქრისტეს მოწაფეები მოციქულები ამამდგან განსხვავებით ამ 12 კაცისგან განსხვავებით უნიკალური არის პავლე რომელსაც ყველაზე დიდი სამუშაო შეასრულა და გამოიხმო ღმერთმა მოციქულები ხომ სამ წელ짜რ ნახევარი 12 მასთან დადიოდა და თვალით ადევნებდა რასაკეთებდა იესო და ყურით ისმენდა რასაც იzaghta. ასევე უყურებდნენ თუ როგორ აგიქوامდა ის საზოგადოება იესოს როცა ის ენე მუდმივად იესოს ახლდნენ, ღია სიცხვისიქნებოდა თუ დახრული შენობაში. უდაბნოში თუ უდაბნოს გარეთ. ყველაფერს მომსწრე იყვნენ ისინი იმ სასწაულებისა, ინ ზალთაქმენებიცა რომელიც იესო ეთებდა ამასთან სწორედ 12-დან ორმა ევანგელიストობა გააציა, როცა ითავა სულიწმიდის მეშობით ჩაეწერა და ჩვენამდე მოეტანათ იესო ქრისტეს დაბადება, მოღვაწეობა, ჯვარზე გაკვრა და ამაღლება. მათე და იოანე იყო ასეთი მისი 12-დან მოციქულები, რომლებიც ავტორები არიან ევანგელიისა, სადაც აღწერილია ქრისტეს ცხოვრება, მოღვაწეობა, სამწარო ძადნახევრიანი. და მარკოზი და ლუკა უკვე მიმდევREM მოწაფეები არენ. სულიწმენდა ესენიც ევანგელიストებად შემოგთავაზა. და აქ ვეცნობთ ჩვენ ბერძნული სიტყვა ევანგელიე მათედან, ევანგელიე ლუკიდან და რა არის ეს ევანგელიე ბერძნული სიტყვა? ინდენაც უკვე ნაცნობი არის ჩვენთვის, ყოველს აქვს ამაზე პასუხი, რომ ეს არის სიხარება, მაგრამ ბოლომდე უნდა გავაანალიზოთ რა ხარებაა, ეს სიხარულია თუ რაღაც ამბავი არის. აი ზურეთ ვერძნული ეთიმოლოგია გვეუბნება რომ ეს არის ისეთი ცნობა ამბავე რომელსაც სიხარული ახლავს და აესიყო შესაძლოა გაგვაცნეს ჩვენ ჩვენამდე რომ მოვიდა იმ თითმხილველებმა რომლებიც თითმხილველებს უშუალოდ ორი განსაკუთრებული ამ 4-დან იესო ქრისტეს სამწელ짜დან ახवारी და ასდებდა მათრიც ხში პავლე არისო მაგრამ მთელი ახალი აღთქმი მთელი ეს კარები წერილების ის აი როიღება რომაელებიდან როიღება Оду этот самсахуриц тоже гацია павлем да телам ромис імперიაში გაიტანა царь мартевтан. და აარსებდა ადამიანთა გაერთიანებას, რომელსაც ბერძნად ეკლესია ეწოდება. დაძახებულები, ის დაუძახებდა პავლე და ხალხი მოდიოდა. ის იყო მкхаდაგებელი ხალხი უსმენდა. ის იყო ევანგელიستی, ახალი ამბის მომტანი სასახარულოს და ხალხი უსმენდა. აი ამ ერთობლიობას ეკლესია ქვია ბერძნული რა ზა. და ეკლესია არ არის ის საქართველოსში რაც ხდებოდა. ტაძარი აღშენებული ბიძენა ივანიშვილის მე და შევარდანძე და შიოლაშვილის მე და ეს არის შიოლაშვილის რეზიდენცია. ქვეყანა ფულია ჭაყრილი და ჯოგი შეიყრება იქაც რაღაცა سیسულელებით არიან დაკავებული, რომელიც არაფერში არადგება არავის. არც სამცხოვრებაში და არც იმცხოვრებაში, იმიტომ რომ ღმერთს არავინ არის ცნობ საქართველოსში. ღმერთის გაცნობის ერთადერთი საშუალება არის ღმერთი უკავშირდება ადამიანებს ამ ციგანის მეშვეობით. სწორედ აქ არის პრობლემა, რომ ეს ციგნი ისე არის გაძნელებული ქართული ჩნობერებისათვის, რომ გვერდზეა გადადებული და გადააბარეს ეს იმ სახელმწიფო რელიგიას და არ შეგვეშინდა სიტყვა სახელმწიფო შემიტომ, რომ ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად როიქცა, ეს ტრაგედიაა. სახელმწიფო რელიგიად მეოთხე საუკუნეში იქცეს რომის იმპერიაში, ხო, რომის იმპერატორმა, რომაელმა, კონსტანტინემ ეს სახელმწიფო რელიგიათა აქცია და დაიქwmლებარა. მაშ მე ყველა ზემოეწונהਗਾ და დაიწყო გაფართოება მან სახელმწიფო ოლიგიად 파რი დღეს თელერე ქვეყნებში განსაკუთრებით ძაფრათ არის ეს ახმული რუსეთსა და საქართველოს აამის გარაში არაფერი არ ხდება და არაფერი ქრისტესთან არ არსახება ამიტომ უნდა მოუზებნოთ ჩვენ თუ მოწვნები ვართ და არა სუროგატი მოწვნები რომლებიც თავს ისტყვებენ და ამართლებენ თავის მოტყვებულ ძრულწმენას იმ ზღაპრებით რომელიც ზღაპრებითაც ხყვებავს ამ მოردمებს სამყველებო და ამართლებენ ხატები, სანთლები, ღები, ყვართები, ძვლები, წმინდა ადგილები, წმინდა კედლები, წმინდა შენობა, წმინდა მიწა და წმინდა საქართველოს. ესე გაბროებული მოტოებული ხალხი და ის და ტიტონაციცი როდაც ახმეს რაღაც როგორ გაუბედურეს დაცლილებები არიან სულით და ძალიან აგრესიულები არიან თურა იმისეთი ნიუტითე. რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზე არის სწორედ არასწორი ურთიერთობა ღმერთთან. პრო პირველი საუკუნეში ქრისტიანები კიდევ მეორებ, რომელთაგან ქრისტიანები ეწოდათ ანტიოქიაში და დაიწყო ამასვლა და წარმართებსი გავidCliente პირველი წარმართის მოქცევას ხედავთ ჩვენ საქმე მოციქულたち პეტრეაკეთებს და მეორე ყოველმერთი ისწევს პავლეს და პავლე უნიკალური იმით არის რომ სათუ სხვა ჯგუფში იყوءეს, მოწინააღმდეგე ჯგუფში იყო. დიფერენცირებული იუდაური მასში ერთად ჯგუფში იყო, რომელიც ფარსეულთა ჯგუფში და საკმაოდ არმატებული რელიგიური მოღვაწე იყო, ისა და დაბადებული კარსუსში, თავისი წინაპრები 250 წლის ჩვენ წელთაღრიცხვამდე, 250 წლით ადრე ქრისტემდე. შექმნეს კოლონიები რომის იმპერიის ტერიტორიაზე და არსუსი კილიკის პროვინცია როქუია იქ შეიქმნა ებრაულიcolonia და აი აქ დაიბადა პავლენ თანამედროვე თურქეთის ტერიტორია ყველაზე მეტად ბერძნული კულტურის ცენტრად ითვლებოდა ეს პროვინცია კილიკია და დაკალაკი ტარსუსი და იგი იერუსალიმში სწავლის გასაგზერლებლად გამალელთან ცნობილ სკოლაში იმ ორი სკოლიდან ჰილელის სკოლა როქვია იქ აგიზარდა და ფარისეველი იყო სწავლებით და დაუძინებელი მтері იყო ქრისტიანებისა აკმოლიყო პავლესი მე ქრისტიანობა როგორც სექტა და თავისი წარმოgqlgenით აკეთებდა კარგ საქმეს. იგი ესწრებოდა ქრისტიანების დასჯას და ხმжვანლებოდა და ასევე დაესრო 19-20 წლების ასაკში სტეფანეს ჩაკოლვას როგორც ფილოსოფოსმა ჯგუფმა გაათრიეს სტეფანეკ ამათი შედეგად და ჩაკოლეს პავლე ამას ესწრებოდა ოთხი წელი სასახში. אז alien ისეთი შეუpowari პიროვნება იყო და ძალიან აწყავსაძროდა და აწიოკებდა ქრისტიანებს, ოჯახებს, ქრისტიანულ ოჯახებს და ერთ ჩვენ ერთ დღეს მორიგით დასაციოკებლად რომიდიოდა დამასკოში, გზაზემას იესო შეხვდა. აი ეს არის თვითმხილველი, მაგრამ არა განსхеულებული, როცა იგი მიცერი იმაში იყო, არამედ უკვე ამაღლებული ესო ქრისტე და იგი ამ მოვლენას აღწერს თავის ნაცერილებში და ასევე ეს აღწელი საქმე موت цикულტაში სული წვენის მერ თანხლებე პირებით ამას ესწრებოდნენ და უშოვოდ აქიდან იწყება სავლეს პავლეთ მომბრუნება სახელიც უკვე გადაადგილდა პირველი საウლი სახელი მის მეფი საパტეცემულოდ ადგილს უთმოს პავლეს ამკაცმა გაიტანა რომის იმპერიის საზღვრებში ახალი ამბავი ევანგელია ეს არის ევანგელიスト არ დადიოდა ჯੁਰებით არ დადიოდა ხატებით და ხატებს არ ახატავდა არავინ ცახარებაში თქვენ ვერსად ვერ ნახავთ ვინმე ხატებს აკეთებდეს და დადიოდეს. თუ ვინმე აკეთებდა წარმართები იყვნენ ისინი და მესპილენძე ალექსანდრე და ისინი იყით რას აკეთებდნენ და მწდლები და დააძრებს უხატავდნენ რაღაცებს. კერპთაყვანისმცემლობა იყო იქ, მაგრამ თავად ქრისტიანები ცოცხალ სიტყვას ਖადაგებდნენ. ყოველგვარი ატრიბუტების გარეშე და საიდუმლო სერობის აღმნიშვნელებით იყვნენ ქრისტეს მიმდევრები. შეიკريبებოდნენ და პურს тәხავდნენ და იგონებდნენ რამერს იესო ქრისტეს და სასთაული არ ხდებოდა ეგ პური ხორცად არ გადაიქცეოდა და არც წითელი ღვინო გადაიქცეოდა სიცხლად ეს იყო მოგონება და ასე ასრულებდა რამე თუ ამას ესწრებოდნენ მოციქულები და ყველა მოციქული დაიფანტა და მოწამებრივად მოკვდა და ამ მოციქულთა კასტაში ჩაეწერა პავლეც და არმატებული პირველ კაცად შემოდის ჩვენ და ახლახან შეაოცარი პიროვნება იყო ეგ ესო სულით ხორცამდე ფარისველი განსწავლული აღრზა და ამ კაცი მოხდა თლიანად 180 გრადუსით შემოbrunება მეტანოია როქია ბერძნულად და დაბადება კიდან ქართულად რო თქვა თლიანად ეს სული წმიदित ნაზიერები კაცი აღიჭურვა იმ ძალთაქმედებებით რომელიც იესოს ახასიათებდა მათ შეეძლო პავლეს სიტყვეთაცისგან ყოვნობა ხელს დადებით ბორჩენავიღაცის კუდრის კაცოცხლებაც არა მარტო მას პელა მოციქულებს ეს შეეძლოთ და როგორც კი დასრულდა პირველი საუკუნეში ახალი აღთქმის მთელი ბიბლიის კორპუსი ესენი ღმერთმა შეწყვიტა გამოცხადება შეწყდა და რა უდენ სასაცილოა როცა დღეს ზღაპრებით იყვეება კათოლიკური ეკლესია და მართმადებლობაზე ლაფარაკი ძედმეტი არის თქვენ თუ გულისხმით წაიკითხავთ ვერსად ვერს შეხთებით რომ პავლეს ანთლებს ანთებდეს სათანადო ანთელ სათანადო იმ შემთხვევაში როცა ბნელა მაგრამ რელიგიური دانشნობა სანთელს არ აქვს ასე დაчим ხოთ რა მე. არც ხატები აქვს ჩამოკიდებული და არავინ არ ჭედავს ხატებს. სახელფში ხატები არ აქვს არავის. ეს მე, მე, 300 წლის მე, როგორც სახელმწიფო რელიგიათი ქრისტიანობა. მე დაამატეს, მარა დაამატეს და რა დაამატეს? და ასე ნელელა, ნენელა, ეს თოცხალი ციგრი, კუდrat გამოצאდა ოფიციალურ ეკლესიის მიერ და ხანდა ხან ჩაიჭიტინებენ და იქნან რაღაცას ამოიღებენ. თვათ ვერ გაგებდეს ამ ციგნის იგნორირება ხოთა. გაზარმაცებული მრევსაც მეტი რა უნდა და ქრისტეს ადგილზეngModel დაიყენა თუმცა რა როკი თო იტყვის არაო გაწო შინაარსი წესია დაngModel არი კედელი რა ეგ გიშლის ხელს წოცხალი ღმერთის შემეცნების თვალ თითონngModelიც არიცნობს ღმერთს იმતો ესngModel არ იქნებაngModel ხო გამწმენდელს ნიშნავს შვამავალს ნიშნავს წოდვილ ადამიანსა და ღმერთ შორის და ეს ინსტიტუტი არსებობდა ვიდრე ქრისტიანnte ვიდრე ქრისტეს ამაღლებამდე ქრისტემ ეს გააუქმა და მან დაიقالა მთელი მრგვლების გაერთენებს მრგველ თავრის ადგილი. ესე იგი თavari გამწმენდელი ჩვენი ეს არის. და ამით მოხდა რეფორმაცია და აძრის დანიშნულება აიღო სხეულმა ჩვენმა, როცა ახალი ამბავი შემოვიდა ჩვენი გამართლებისა და გადარჩენის შესახებ. არსად ეს კაფიოთ და ნათლათ არ არის ევანგელიშ დოქტრინა, როცა ხარი გამოცემული და მე რე ამისი შეკუმშული ფორმით მოცემული არის. იგივე პავლეს ავტორობით 갈라뗄თა მე მათ წერილი როქვე ესე წოვინცია არის რომის იმპერიაში 갈라ტია. აი ამიტომ ამ წიგნის იგნორირება და განსაკუთრებით პავლეს რომელთა გზანლის იგნორირება ჩათვალეთ რომ თქვენ ქრისტეს კარგად ვერ გაიგებთ. და ახასიათება ქრისტეს აღწერა მისი მოღვაწეობა 마თე მარკოზი, ლუკამ შემოგთავაზეთ ჩვენ სწავლოთ მკითხულობთ, მაგრამ სწავლება დოქტრინა როგორც ასეთი პავლეს დაავალა სულიწმინდათა ეს 가シャლა წერილებში. doctype-naluri tserilebi, khom tleana tai pirlveli 8 tavi, romel tave martserili, asve Epeselt'a, Kolaselt'a, Galatel'a, Ebraelt'a. Ais tserilebi sart'o dakhurulia Kartulis tsivtsheshi da tuinme amas kitqulobs martmendebuluri interpretatsieds gasavled. Da edzeben adglebs ro gaamralon is instituti romelits daarsa komunistebma, Bagrationebma, tavda pirlada Konstantineb da iseti trabakhoben ro chven khristianebi vart. და ქრისტიანებმა საქართველოსი წვერების მოშويب და ფარტუკების გადაცმისა და ჯურისებ პოციალით თუ ქრისტიანი ხარ, იყავით. ჩემთვის ქრისტიანობა ადამიანის გამოცლა არის. ადამიანის ცולה აზერბაიჯანში გულში და ასეთ ადამიანები რომ რავლდება, ასატანია დამპალი ცხოვრება, დამპალცხოვრებაში რომ ვართ, ახლა გულელმა არ მithხრას, რომ დამპალი არ არის ცხოვრება და დამპალი არ არის საქართველო ყველანაირად. პება, დედამიწა ყველანაირად. და ამას პატრონი გამოუჩდება ამ ინფორმაციას ეს ციგნები ვაძლებს. მეთერუდონებაა საჭირო, მეტი დაასწრებულობაა ციხთან ურთიერთობაში, რომ კარგად გავიდოთ. რაც შეიცავს ეს სწავლა და მოხდება თუ არა ჩვენში გულისა და აზროვნების რეფორმაცია. ჩვენ გვეზარება ესა და გავიმარტივეთ სულის ხსნა საერტულოში გამარტივებულია. ქართლის უყარს ყველაფრის გამარტივება, გამდიდრება, ძალიან უყარს მარტივაத், სწრაფად გამდიდდება და მოპაროს ხ્વાસ და ღავი გააზროს. ასევე სულიស្ხსnats გამარტივებულია. თუ კათაური ეკლესიაში სანთელი დაანთო, ნახთა დასწრებული იმის დამეხერდა თუ კარგად მოწონს ღვთილი, დაუცრებელი თომდელი არ მოსწონს, მაგრამ ორივე სახელმწიფო საქართველოში. დასწრებული და დაუცრებელი მოწვნეები ღაივსო ქვეყანა და თრენობაში საქართველოს არის ჩაფხავებული ქვეყანა. აგრენილები და ერთმენც გადაკიდებულები არიან და უცებ რაღაცა რელიგიური დღესასწაულზე ყველა გაერთიანდება, აბღალდებიან როგორც პოლიტიკური რაღაც შემოყარეს გივანიშვილი ბღაუდა თავისუფლების მოედანიზე იქა და ბოდავდა თვითონაც არის თუ და راس ბოდავდა იმ ბოდიალ ამარაა იბუდა ევროპაში ვართ უკვე თურმე მაგის გამო და ევროპის გზა არის სულ და სულ ევროპელები ვართ მოკლედ თურმე ევროპელი იყო რუსთაველიც ევროპელი იყო ჩამოთვალა სისულე وين და უჭხაბნა ეს სისულე მე არ ვიცი მე რა გახარებს საადავართ რან რად ჯანდაბად გuintა ევროპელობა ქრისტიანები თუ ვარ ეს გამოდი ეს ათქვი ევროპელები თორე ახლა ევროპაში არის ფრენაფრენი დადის მოსახლეობა რა და არ არის ესეთივე პრობლემის წინაშე როგორც თავგასილი საქართველოს უმიყოფება? განსხვავება ისაა რომ იქ უბრალოდ კრიზისულ ევროპაზეა ლაპარაკი, რომელმაც ღმერთს ვარი უთხრის და გამოემშიტობენ. და ამ კრიზისში ეს სოფლიო და ამ კრიზისადევნებული ჩვენ મતხორბათიქეცით ევროპელები ვარ და ევროპამ გზა გაგვიხსნა და ევროპაში მივდივართ და ამოცანა ყოფილი ქართველი პოლიტიკოსები ევროპაში გაგბათრიონ. არ გვინა თქვენი გათრევი ის ეს დაცანწალობს ქართველები ევროპაში ყველა გადახვეცილი არი. მანდ გვინა ქვეყანას რაღაცა ეშველოს. და ამხრივ ყველაფერი დააკვირდით როგორ მიდის. იგივე მდგომარეობაა რელიგიაში. ვითომ სამოთხეში მიყავხართ შიოლაშვილს. როგორც ევროპაში შეგატრეთ ბიძინა ივანიშვილი ისე შეგატრეთ შიოლაშვილი სამოთხეში. და მოდლები კიდე ხო გატყუებენ. ამიტომ გამოფხიზლ შე ადამიანო, გამოფხიზლდი. და აგერ გვაკწერილი. აგერ გვარ ევანგელიეა. ნამდვილად მიიღე რა არის? რას ავცელებდნენ რომის იმპერიაში? ტანჯვა წამების ხარჯზე აი ეს ხალხი და არავის არ უშინდებოდნენ. ხატებით კი არ დაપોციალებდა წმინდა ტანსაცმლებს კი არ ათრევდა პავლე ქრისტესას. ის უფრო ახლოს იყო იმ საუკუნეში და დაათრევდა ყვარც. თუ damaluli იყო მახამ და ახლა გამოჩნდა საქართველოსში. აცქოშები დაქონდა წმინდა ქოშები. ფეხშვილ ხوارდადიოდა იესო ქრისტე. არც ფჩხილები და უჭრიათ აგlomerის შემდეგ და ფჩხილები დადადიოდენ. აი ეს ვინ შემოგტენა ესა და დაასვენებენ ამ ხატებს, ავაკვართია იქა და ავაისკვართია და აბა ღთიშობელი მარიამი პავლე ხადაგებს ამ ღთიშობელ მარიამს. თუ ხადაგებს ეს ხომ მე 20 საუკუნის 50 წელებში არის უკვე შემუშავებული ამ დეგენერატიბა გაერთიანების მე საერთი ფორილიგიათ როიქცა ეს. და ამიტომ ის ხვა დაიტეხა სულ ყველამ როგორც ევროპამ, ამერიკამ ნახეთ, როგორი ვაჭრობაა და განსაკუთრებული ვაჭრობა არის ქრისტეთის საქართველოსში. და იმიტომ არის რიცხვა ასეთ დონეზე როარი. აი რა სიგნალს გვაძლევს ჩვენ საფთო წერილის აი ეს უდიდესი 16 თავიანი წერილი და განსაკუთრებით პირველი 8 თავი დოქტრინა როა გამოცემული. მთელი ბიბლიას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თელი ბიბლია ღმერთია, მაგრამ კონცენტრირება ახალ აღთქმაშია, რაზეა და წავლებანი სადარი ამოვიღოთ, რა გასწავლის ეს გonis quri tchevistavlet da me veran ayratver damartmnebs vinro a eserili gadmogtsoms chemi sakli khatebit tchevapsu kwartebi davdo tsminda dzvlebisrebi yaruta sadghats minda adgileps epozialo da mogdleb chamoekido medalivit ar meuneba amos es meuneba ieso khristes iqavi mona ieso khristes rogorts titon iqo mona ieso khristes arginterminies antikuris amparos velak argad gaigebda es ra rogur shedarvebs axthens upali gmertiruaris da batoni da titon mona da satsa am doktrinas zdebit chven stavlebas doktrinas stavleba argui satsa zora una moqtes chvenshi ras gveuneba suli tsmin da amit pavles erit da chven romshi mqopebs zarmartebs gvekhara zalian sasixarlu ambavi rom chveni tsodvili buneba gamosqidulia ту ратом არის საჭიროება ევანგელიცა ეს განმარტა პირველ თავში პავლემ რომ აბსოლუტურად ყველასთვის აუცლებელი ევანგელია და მეરે აყალებს ჯერ რატომ იმიტომ რომ რისხანებს ღმერთი ადამიანების მიმართ დაღწერილია რატომ რისხანებს რასაკეთებენ ეს ადამიანები პირველ თავში ჩამოთვლილა აღწერილია რომ არავინ არ არის მართალი არავინ არ დადისquela გზასაცთა ラパラコベンツルスラパラコベン мати баगेების სავსე რა რაღაცა გესリット და ვინ არის ამის უკან ვინ აგვარი და რიცხواس ჩვენ გამზადებული რიცხვისთვის ღმერთი რიცხვა სამზადებს და ჩამოთვლილია რატომ რიცხანებს ღმერთი იმიტომ რომ დაიგამო ღმერთი გაწეო იმის ადგილზე არის სხვა თაყვანისცემები ოთხფეხების ადამიანების სახებით უკდავი ღმერთის დიდება გაცვალეს ადამიანების ოთხფეხების პრინველების მოღავების ხატებაში ამიტომ მათ გონებაში ქondaთ ღმერთის შემეცნება და ვერ შეიმეცნეს ღმერთ და ღმერთმა მიატოვა გონებით და რიცხვს გადაცა. გახურდნენ ავხორცობითო, mamaკაცი mamaკაცთან ჩარდიო და sarцvinelsო. ასევე დედაკაცები და არავის არ აქვს შეგნება იმისა რომ ყולה ექვემდებარება რიცხვს. აი ამ დახასიათების მეરે პავლეს შემოაქვს ინფორმაცია რა არის ევანგელია. და ამას რომoismende პირველ საუკუნეში ამას ხანდახან მე ვკითხულობ თითქოს პირველ საუკუნეში რომის იმპერიაში მოხალაკე ვარ ხო ან რომელიღაცა სოციალური წრის წარმომადგენელი და ეს ამბავი რომ მოვიდა ჩემამდე მოიწანა და gaharebuli იქ წარმოვიდგინე რა იქავარ და ეს ამბავი მოვიდა ეგრევე რა ვიცი აი ჩალეკონებოდი რა ეს რა ამბავი მომიტანე ვინ გადამარჩინე იესო ქრისტემ მოვიდა ამბავი გადარჩენისა და დამოსყიდვისა ეს კარგადიცოდა დოლამ რასნიშნავს გამოსყიდვა ვინ თუ არა მონამ როცა მონა თავისუფლებოდა და მოისყიდა ვიღაცა ფულიანი კაც და მისცემდა სიგელს განთავისუფლებისა ისხარობდა დამსაخورებამ მაგე არქვა და ის იყო რაღაცა ethyl განწყობა ბატონისა და განთავისუფლებე გვაწვის პავლე ჩნობას რომ ა ეს რიცხვა რომელიც გამიზნული იყო ჩვენზე იმის გამო რომ წოვდათ ყველანაირად წოდული ბונהვა გვაკ იესო ქრისტე გამოაგზავნა мамამ და ა ეს გადაგვეფარა ჩვენ და თქვენი ადგილი მან დაიჭირა. აი ეს ინფორმაცია რომ გაიაცროთ. თქვენ დარჩებით ისევ ისეთი ძველი ადარ განიხარდებათ? აი ეს არის ევანგელიე. და ეს არის გაშლილი. არ არის ლიტერად ძნელი. მიღება ძნელი. არ უნდა ადამიანს სული ბუნებას და იმტომ. ძნელი ტექსტი კი არ არის. ძნელი არის დაamortchileba, არის წავება და არmeida კაც ეს. წავედი მგდელთან. და რა წოდვილი ბუნების ახარ მღდელთან, სწორედ ის წოდვილი გამოდიხარ მღდელიდან ისევ სახში მოდიხარ და არც კი იცი რომ იტანჯები სიკტილამდე და თავს იტყუებ ბოლომდე. ისევე როგორც პავლე იტყუებდა თავს ქრისტესთან შეხwebdriverე. აი первый лисихаули манах эс иденна царцмунова эс ариго библиотекаши назиарებული цодна цодна манамде қолა павлес религии цоднас жулис фарисевелли იყო ძალიან зლიერი ганцავლული ай манамде იყო ставული იგი და ყველაფერი გადაარა христос რო შეხვთა ყველაფერი თავისთავად სამცირა და სახელიც павле უკვე გამოзя ძინა планზე хмерттан шеხვედрис შედეგად იგი умцيرهс კაცად царმოგვიდგება და ავლეთიშემოდის ეს არის უნიკალური რამ ეს არის შეხwebdriver გასწავლული კაცისა ძრუ მოძღრებას რო ატარებს და გონია კარგ რამე საკეთებს ხვდება ღმერთს და ღმერთ ეუნება რატომ დევნიმე შეზარამ სიტყვამა პავლე და მოხდა მისის სულიერი რეფორმა აი ამას გადაგებს ყველგანეგა და სწორია რო პავლე გადაგებს აბა ვინ უნდა იქადაგოს იმას შიოლაშულმა ამას არასოდეს შეხwebdriver ღმერთზე არც ინფორმაცია გამერჩიეს ახებ ეს სულით ხორცამდე კომუნისტი იყო და დარჩება კომუნისტი სტალინელი თელი ეს ხალხი ათავონებს სტალინსე და სახელის კი სიმბოლოს ખ્રისტეს სიმბოლოს ატარებს ખ્રისტეს არ უთქია სიმბოლოებით გახდები თორწმუნეებიო როგორ აქციეს წოცხალი სიტყვა ღმერთისა რიტუალებად და სიმბოლოებად და ამას ეთავონება ქართველიერი და რჩება წოდვილ ბუნებაში ისეთივე ხეპრე და რეგვენი pero олიც აღწერილი არის წმოდვილი ბუნების გამვლენარ არ შეცვლიl ხარ ესეი ქრისტე არ გენახია შეიძლება ესე ქრისტეს დამსახურება და თუ ამ ინფორმაციით არ შემოვიდა ქრისტე ჩვენთან ისე არ შემოვა არანაირი რიტუალებით ეს არის მოცემულობა მან თქოს ხოლოთ ეს არის არქი დატოებული ჩემი დაღმერთან ურთიერთობა ამიტომ საჭირო არის ამ ციგნით ქრისტეს გაცნობა ევანგელიის გაცნობა და როცა ამას შეიგრძნობს ადამიანი, მეტანოია გარანტირებულია. თლიანად აზრებსში ცვლილება და თლიანად აღსარებაში შედიხარ. ეს არის ინტიმური მდგომარეობა. ვერან ვერ დაგესწრება თქვენ თავად იგრძნობთ ამას, რო რო შეეხო ჩვენ გონებას ტვინს და მოხთას სულისა და გონების რეფორმაცია დაបადება. ეს არის სასწაული. ეს სიგნი მოგვითხრობს დაបადებაზე და ეს რეალობაა. სამუდამოდობა დაបადებაზე არაფერს აღეუნება. მიტომ რომ მკვდარია ეკრელი. რელიგია მკვდარია საერთოდ. საერთოდ რელიგია არის მკვდარი ღმერთის თაყვანისცემა, რიტუალების თაყვანისცემა, წესების, საზეიეროების და თვითონს ჩათვლებს აკეთებ და რა იგია შენ თელი ცხოვრება ბავშვებიდან მოინათლე, მერე ძველი წავდა, ეკლესიაში ძრადი ხარ და დღესასავლებს არაცნობ მოკდები და სამთხეში ხარ. არცი ფიქროს არ არა და აბსოლუტურად არა. თუ ღმერთს არ იცნობ, მასთან ვერ მიხვალ. და მერე ის ცნობა იმიტომ არის, კარგი აღადგენს კავშირს მამასთან კავშირს და ამას ყვიდა დაბადება იმიტომ რომ ღვდარია ადამიანი ედემის ბაღში ადამიანი როცა სწოდა ადამში დაბადებული ყველამ ყვდარია ჩვენ ვყდარი შემოვიდვართ და იესოს გაცნობით წцоცხდებით თუ ადამში დაბადებული ვიბადებით და ვყდებით იესოში ეს ახალი ადამიანია იესოში ყველა ვიბადებით და ეს არის მარადული სიცოცხლის გარანტია შეგე ორი ადამიანი ახალ ძველი და ახალი адамში სიკვდილი ქრისტეში სიცოცხლე ეს უპირისპირდება ერთმანეთს ევანგელიაში ამტომ იყო ქრისტიანი შენ ახალი ადამიანი ხარ ქრისტეში დაბადებული ხარ და ქრისტეში მონათლული ხარ იდენტიფიცირებული ხარ ქრისტეში სიკვდილი განიცადე და ქრისტეში აღდგომა და ამის განცდა უკვე აქეზე არ ამის შედეგად შენ უკვე ხარ ახალი ადამიანი და თავისუფალი ხარ აღარახარ ცოდვის მონადა ყვე და აღარ გჭირდება ჯულის კანონის ცხოვრება, იმიტომ რომ ჯული მოცემული იყო ცოდვილი ბუნების თავშესაკავებლად და შესამეწნებლად, რომ ჯული არ ყოფილიყო ვერც გავიგებდით რომ ცოდვილი ვართ. ამიტომ ჯულის დაცვით ადამიანი ვერ გადარჩება, იმიტომ რომ ჯული გვეუბნება რომ ცოდვილი ხარ, ძეგ რასაც ვრულებ ცოდვილი ხარ და ეს ცოდვილი ბუნება ის ჯული გვეუნებოდა, რომ სოდვილ ბუნებაში ხარ, ეს ჯული გვეუნება, რომ მოვამ ხსნელი და ახლა შენ ეს უნდა იცამო და გაწყვეტო ძველი ათქმასთან კავშირი და ახალი ათქმამდე უნდა დატო. ახალი ხელშეკრულება და მისი პრინციპებით უნდა იცხო, რომ ღმერთისთვისებები უნდა აღდგეს შენში, რომელიც თვისებებით ძიესო ქრისტემ მას ის შემოიტანა. და ჩამოთვლილი არის პრაქტიკული ქრისტიანობა ევანგელიზაციაზე. вещадут концентрация გავაკეთოთ და ლოცვით და რუდუნებით ავიკითხოთ რომ თხოვოთ ღმერთს მისი სიტყვა ჩვენში გააცოცხლოს და არ დარჩეს მხოლოდ ასოებად თხოვოთ ის რომ რასაც მკითხულობთ იგი სულიწმიდის მეშვეობით გააცოცხლების საწინდარი ყოფილი იყოს და ასე იყოს აღდგენილი ჩემი და ღმერთის აში რომელიც გაჭყდა ედემის ბაღში სატანის მეოხებით და ელბელიເວსიკტელიგანიცა და ადამადელო და ადამში დაბადებული მეც მკვდარად შობილი შემოვიდი. მადლობა ღმერთს რომ თავის სახეფი ინფორმაცია შემოგვინახა და ქართულენაზეც დამახვითრა. ყოველას გისურვებთ კონცენტრაციას კითხვისა და ახმის პროცესში და ასევე სმენის გამახვილებას და თქვენი გულების შერხევას სულიწმინდის შეხვედრით რომ თუ თქვენი გულიში რეფორმაცია არ მოხდა, თქვენ არ ციფიქროთ ქრისტესთან შეხwebdriver-ზე. ეს شيშით კი არ ვიძახი. არავის არ ვაშინებ, მე მოდელი კი არა ვარ. ეს ფაქტია, ფაქტი. და არ გჭირდებათ არავين გარდა სული წმინდასა და იესო ქრისტესის. არ გჭირდებათ რიტუალები. თქვენ გჭირდებათ რეფორმაცია, რომელიც მოხתר თქვენ ერთ დღეს, ვინც ეს გაიგო. ევანგელიე არის ადამიანის სულში ცვლილება, ახალი ადამიანის დაბადება, ძველ შეულში და დამორჩილება ძველი შეულისა რომელიც არის არაღი ძოდვილი ბონებისა და აღწდება მითითება არი პარო араკაცკლა არ გაჭორო არისურ ეს ახალ ადამიანს აღჭიდ